რევოლუცია არ შეხებია. გასაგრული არ შეხებია. ჩვენი წინაპართა სისხლით არის გაჟღენთილი. ამ მიწაზე ფესვებს ვერ გაიდგამს რევოლუცია. ბატონო, ახლავე. ო, ნინო, ეს მახობელი საერთოდ. ეს კაცმა სოფლიდან ჩამოიტანა. ერთი წუთით? არა, არა, ფული არ გამორთმევი აქ. დიდი მადლობა გადაეცი, მადლობთ. Movie var.
იბატონო, მოახსენებ ჩემს სახლს. სცენარი, რომელშიც ჩვენი ისტორია თავიდან ბოლომდე გაყალბებულია, რატომ უნდა წარმოადგინოთ მოსკოვში დასამტკიცებლად? ჩემთვის ეს კატეგორიულად მიუღებელი. ის რაც თქვენთვის მიუღებელია, მის აღებია ჩვენთვის. ასეთია სახელმწიფო პოზიცია. ო, მესმის, მაგრამ არა, მე ამ სცენარს მოსკოვში ნამდვილად გასაგებია. ვერ წაიღებთ, თქვენ წაიღებს სხვა, გამოჩნდებიან მსურველები. დარწმუნებული ბრძანდებოდეთ. მარინა, გამოვიდეს მანქანა. მე ახლა თათბირზე მაგვიანდებ. თქვენ კი კარგად დაფიქრდით. დაწერეთ დასკვნა. Апостолы проповедовали, мученики страдали, поэты пели, живописцы писали, рыцари блистали на турнирах. Для того только, что французский, немецкий или русский демагог в своей безобразной ярости и слепоте властвовал бы индивидуально или коллективно на развалинах всего этого прошлого величия. Вот так вот убивают Бога. Вот так вот убивают себя. Вот он, дружок угрюмых и неразговорчивых. Давайте, дорогой, выпьем. Так будет лучше. Да и спать будет спокойнее. Если эти горлопаны вообще нам дадут спать. გამარჯობათ, ქალბატონო. გამარჯობა. როგორ ზანდებით? მადლობა. იქით გაზეთში წავიკითხეთ, თქვენი წიგნი გამოსულა. ანუ გაზეთში. ა სამწუხარო არ მოხდა. არ გახსოვთ. არა. ნება მომეცით მოგხდა წიგნი. ნუ შეწუხდებით. რა შეწუხება აპირიქით? რას ეხება თქვენი ნაშრომი? რას ეხება? ძირითადად მემუარულია. თქვენი ბევრი რამ გეცნობათ. და კოჭრის ხინს არჩეულია უყალოდ. ხო, დამამახსოვრდა თამას ენგური. სამწუხაროდ ახლა თამასი მივლინებაშია კინოსტუდიიდან მოსკოვში. ხო. კეთილი. უკაცრა. რამდენ ხანია დაგეძებ და შენ თურმე არ ყოფილხარ. უკაცრა. კარგად ბრძანდებოდი. Прошу простить меня за то, что разбудил вас. Ничего, ничего. Просто хотелось попрощаться. Хорошо, что разбудил. Я и сам хотел с вами попрощаться. Кто знает, доведется ли встретиться. Да, кто знает. Было бы очень грустно, если бы вы усомнились во мне. Кроме
მეგობარი ენგური როდის ჩამოდის? მგონი რაღაც გაუგრძელდა მივლინება. რა გითხრათ, გაურკვეველ მდგომარეობაში ვარ. წესით უკვე უნდა ჩამოსულიყო. სტუდიაში კი მიზეზი არ იციან. Ну, шишок, ты чему? Мех. Рар хтеба турмегазе. Бандеби дадрцян. Даматареблебс тавсисхмиян. Ну ту. Сашинелеба. А вора гаецоба, калбатоно НАТО. Втулеб, ухашев цховробт. კეთობა თენგურის პოლიტიკური გავლენა მარცხნეთ თავიდან არაფერი ცუდი არ იყო ჩაფიქრებული პირადად მონაწილეობდა რევოლუციაში თითქოს ახდა წინასწარმეტყველება ძმათმაზე აღსდგებაო თავიდანვე გაინდები ამზადებდნენ მას თქვენმა მეგობარმა ენგურმა კი იმ დღეს უფრაზე ლექციას წაგვეკითხა ეფექტური, მაგრამ ზერელე. ცილი დაგვწამა. რევოლუცია შურის მაძიებელმა ბრბო მოახდინა. ბრბოში, რასაკვირველია, ჩვენ გულისხმობდა. მე შურის საძიებლად არ ჩამოვსულ ვარ საქართველოში. არა. ვერ ხასია ჩემო გარბო. რევოლუცია შურის ძიება კი არა უზენაესი სასჯელია იმ ცოდვებისათვის რომელიც საბედისწერად შეიძინა ეგრეთ წოდებულმა რამაზმა ფანატიპ წარღვებიანმა მართველმა კლასმა წარმომადგენელის გვებზანდებით. უნდა აღიაროთ. ბატონებო რომ ვერ გაამართლეთ თქვენზე დაკისრებული მისია. რომელია ახლა თქვენი სამშობლო თუ საიდუმლო არ არის ბატონო არტურ? ჩემი სამშობლო? მე მქონდა როდესღაც ლამაზი სამშობლო. იყო მხოლოდ სიზმარი. შენი რნატოს. არა თქვენი ბერზინი. თქვენი ბერზინი. თამას Тамас! Тамас! Он и не три. Тамас!
ბერზენი. თამაზ. ეს წიგნი დაწერა არაფერს ნიშნავს. ვიცი. გავიგე თითქოს ლევანი დააპატიმრეს. ასე ამბობენ. რა? ნუ თუ ეს მართალია. მე რა ქამდე რატომ არ მითხარ? ის მოხო. დაგერეკა. თქვენ თამაზენ გური ბრძანდებით? დიახ. წერალი. დიახ. რაზე შეწუხებული ხართ? ამანათი მინდა გადაცა. ვის? ლევან პეფია. რა არის თქვენი? მეგობარ. ისმენთ. გამარჯობათ, ბერძინი ვარ. დიახ. სამთავრობო ღონისძიებას ვატარებთ. სიტყვით უნდა გამოხვიდეთ. დიახ. უცხოელი ჟურნალისტების ესტრებია. წინასწარ გიხდით მადლობას. ნახვამდით. ალო. ნატო. ალო. დაურახნა. კარგად. ეს გადაშენი მაგარია. ბილიშვილის ნახევარზე. რაღაც არ მინდა იცი წასვლა. ასე მგონია შენ არ ჩამოყვა. ერთი მახლო მიგეთხრა შენთვის ზღვა აუცილებელი. მე უეჭველად ჩამოვა. იცი ვინ დამერეკა? ვინ? ბერძინ. ეს სამთავრობო ღონისძიება და გამოსვლა დამამარეს. რომელ საათია ის? თქვენი ღონისძიება. ვასა. შენ ზადიღავ მე გამოდივი. კარგი. გელოდები. რევოლუცია. რევოლუცია ამბავი პეტროგრადი. კრემლი დუმალით ცხადებას. მოსკოვის ფოთავს რომ გაუთენებს საკადრის ღერ კაცობრიობას. აჰა, საცა აიწყეთ რაში. ეკითხლა ვისმეს მაშინ საათი ვუპასუხებდი მარადისობა. ღამე მუსაზღრო გაშალა სიღრმე, უფრო გაძლიერდება სიმწარე, დაიკარგება სინდის ფასი, ღვთიური ყველაფერი დაიკარგება, დაინგრება ყოველივე წმინდა საქვეყნო წყევლად მაშინ, როცა ბწყინვალე ფრინველი მზე ამოვა და დაინახავს განადგურებას. გამოჩენილი, ახლა ვინ არის? ძველი რომელია? წყნარი თქვენ შორის არის ვინმე? შვიდი ახლა მხოლოდ ცხვრები არის. Oh, look, he's coming. გამარჯობათ. გამარჯობათ. ჩვენი უცხოელი სტუმარი გახლავთ. ძალიან მოეწონა თქვენი გამოსვლა. You must like Dostoevsky very much. I could tell by your speech. Мне видно, что вы ძალიან უნდა მოგწონდეთ Достоевский. ეს თქვენს გამოსვლაში გწნობდა. ძალიან. Very much. მაგრამ მე ვახსენე Достоевский. But I didn't mention him. Maybe you did not mention him, but I felt Dostoevsky's soul in ecstasy. მართალია თქვენ არ გიხსენებიათ ის, მაგრამ Достоевскийის ექსტაზი და სული გწნობოდა თქვენს გამოსვლაში. And how do you like devils?
სხვათა შორის, როგორ მოგწონთ მისი ეშმაკი? წინასწარ მეტყველებით ეგენია. It is quite a prophetic book. Ah, magnificent definition. დიდებული განსაზღვრება. მეც აღარ შეგაწოხებთ, კარგად ზამდებოდეთ. Bye. ნახვამდის. ნახვამდის. მე პირადად აღტაცებული ვარ, ამ შენივრად გამოვიდა ენგური, ამაღლებულად, ემოციურად. ეხ, მე ვიტყოდი ზედმეტად, ემოციურად. მოსლას მე რამე მაგადებს. შენაც მომიყევი, ისეთი არაფერი გითხო. თუ გინდა, დარჩი ჩემ. გამარჯობა. ენგური ბრძანდები? დიახ. ჯარათა კავშირიდან გამომოწონეს. გონები იტალიაში გაგზავნია. ეს ფილიპე მახარაძეა? არა, ბერნარდ შოუა. Ale tak je to debit.
გამარჯობა. ვარი. ენგური. სახელი მამის სახელი. ამას არჩილეს. დაბადების წელი. Алло, если вы рвасы, Холмс, алло, алло! Алло, алло, Берлинс ховет у Шейтлеба. Пинкит холо. Надо церетели. Институтит. Берзини Аргафа. Нато Александре Сасуги церетели. Тавадури Цармошобиса. Ушаобда Тфилисис Сагамобен... Не упро Тамас Энгури Сакмема интересепс. ბატონო. თამაზ ენგური, ბურჟუაზიულ წარმოშობისა და სოფთოდოლობის პოეტი. ფილოლოგი. ფლობს გერმანულს და ფრანგულს. რევოლუციის ბიძგებს ჰქონდა მისთვის რაღაცნაირი აზრი, თუმცა რევოლუციის დასაცავად არასოდეს გამოსულა. სამყაროდან ღმერთის განდევნის მოწინააღმდეგე, იმპულსური, თავის შეხედულებებს თავისუფლად გამოხატავს. მუშაობდა ახლო აღმოსავლეთის დევნილ ქრისტიანთა დამხმარე ორგან... რამდენი ხანია გეძებს? ამხანა გობერძი. შაროალი შეიგარი. როგორ შემოდიხარ გამომძიებლის ოთახში? ბორდოლში ხო არ გონია შელიდავი? ელი ხომ არ შეგიშალეთ? არა, ის ენგურის საქმეს ნაცნობოდით. ხომ ახლა რატომ დააპატიმრეთ ის კაცი? ეს სამხანაგ ბერზინს ეკითხეთ, მანუკეთის. შენზე უკეთ არის ის სამხანაგმა ბერზინმა. გახსოვთ დოსტოევსკის წიგნი შენიშვნებით? განათქვეთ არ კონდათ ექსპერტიზაზე? შენიშნების აგმარისია იურიდიული კვალიფიკაცია. შენიშნებსაც გააჩნია ამხანაგო ბერზი. შენ მიდი, შენ დაასხი. ერთი ახალი ანეკდოტი იცი. ერთ კაცს ეკითხებიან. კდო ლუჩივ სერჟიო სავეთსკან საიუზი. ის პასუხობს. გორკი სორენტო. ილენინ ზურიხი. Thank you.
Εδώ στέλνει καλαβίνς και σε πολύ εγώ, αν καλπατώνσαι. Κουέντ. Δύο. Μες. Άμα δεν κουρεί. Τα βρετάν τι. Στιγμή, τκουένια. Σε είδε λοιπόν. Αλλά τι χμόντα. Τσέμια. Так. Μίζανη ყველა ერისა მისი არსებობის მანძილზე არის მარტოდენ ღმერთის ძიება. ვითარცა ერთ არსებისა და ჭეშმარიტებისა. ახლა კი ხალხი არათუ საკუთარ ღმერთს არ ეძიებს, არამედ საერთოდ კლავს მას. Და არ ესმის რომ ამ კვლევებით იგი საკუთარ ყელს იღადრავს. აი, თავი და თავი. Ჩვენი საზოგადოების წევრები ყველანი ერთმანეთს უთვალთვალებენ. ყოველი წევრი მოვალია მეორე დაასმინოს. ყველა ერთისათვის და ერთი ყველასათვის. ყველა მონა და ყველას მონობის უღელი ადევს. ეს შენიშვნები თქვენ გეკუთვნით? დიახ. მერე რა სიტყვით? რა უნდა ვთქვა? შენიშვნები ხომ თქვენია? დიახ, დიახ. მერე? ეს შენიშვნები დიდი ხნის წინ მქონდა გაკეთებული. ამით იმის თქმა ხომ არ გსურთ, რომ თქვენი დამოკიდებულება შეიცვალა? ო, არა. არა? ამით იმის თქმა მსურს, რომ მაშინ საქართველო ჯერ კიდევ არ იყო საბჭოთის ნაწილი. მაშ გამოდის, რომ როგორც გარე შეპირს, ისე დაგიწერიათ ეს შენიშვნები. Революция мэра перевергаст давлат. Скрэн вергаст битам Достоевскис, он лист писат революция саптхобела, да мэти арапери. Достоевскис твис революция саптхобела гера, саптхе. Метат умнишнело гансхвалеба. Хай сорет эс гансхвалеба мтели Достоевски. Танац ам шенишмебис шемдек чеми шехедулеба революция зе одинам шеицвала. Рау? Раскишнос шеицвала. Революция ჩემთვისაც საფრთხეა, მაგრამ კაცობრიობამ უნდა გაიაროს ეს საფრთხე. ვერის ხიდზე სისხლის ლანდი ეფინება მძიმე ღამეს. ეს მქონი თქვენი ლექსიდან არის. ეს სახიერება ანატყვამი. როგორ გიყვართ პოეტებს სახიერება? როგორც პოლიტიკოსებს რეალობა. თავისუფალი ხართ. ერთი წუთით იქნება ამაზეც გასაპასუხი. ბათუმში უცხოელ დესპანს რომ შეხვდით თქვენს მეგობართან ერთად. გაიყვანე.
გეძებდით ბატონო არტურს? მეძებდი. იცით რაც მოგვდა? ვერ. შეიძლება. მადლობთ. დანტეს მეცხრე წრიდან შეიძლება გამოვიდეს კაცი. იმ შენობიდან კი, რომელიც ხულია. იქ სრული სიბნელეა. ის ხომ დანაშაულოა. ვერ დაგეთანხმებით. რატომ ოპერაში ენგური? მთელი ქვეყნიერების გასაგონად. იქ ხომ ცხოველებიც იყვნენ, იცავდა საბჭოთა რეჟიმს. რეჟიმს? რაქნას. რა უნდა ეკნა მეტი? იცავდა? ქანასე გაიგეთ მისი ეგზალტაცია. პირიქით, პირიქით. პირიქით. ბატონ თამაზენგურის ოპერისეული დეკლარაცია თავისუფლად შეიძლება მის წინააღმდეგ იქნეს გამოყენებული. ასევე მის დასაცავად, ოღონდ იქ ამას ვერ შეძლებენ. იქ გიმეორებთ. სრული სიბნელე. თქვენ შეძლებდით მის დაცვას.
მაგრამ პოეტია. ყველაფერი უნდა ვაპატიოთ. აი შეხედე, ვაპატიოთ. ნუ თუ ეს ვერ შეამჩნიე. შეხედე რა სწევს. აი. მარქსთან კამათი კიდე შეიძლება. მარქსისტ ლენინელთან და ლენინელ სტალინელთან ყოველგვარი კამათი გამორიცხულია. მართალია პოეტი როცა ასე აბიაბრუებს, ბელადებს. ამაზე მიპასუხე. ასიტყვი. კითხავს ფიქრობ ამ ხანაგო. არტურ. რამე ვთქვი სასაცილო. არა. როგორ შეიძლება ლენინგრადი? Кто живет лучше всех в Советском Союзе? Горький в Соренто. И Ленин в Цюрихе. Чай хумар дагуэлли. Чай? Чай шемдик. А мы еще добис. გივი. ბიჭო, გაახილე თვალი, გივი. რა მოხდა? მოლაფერე. რა მოხდა? და თარა პოეტური თარებაში მიხდება ისევ შეხვედრა. იმედია გაიხსენებთ, ის მესამე ვინ იყო, თქვენ საიდუმლო შეხვედრას რომ ესწრებოდა ბათუმში. არ იყო ეს საიდუმლო შეხვედრა. თქვენ უარყოფთ იმას, რის უარყოფაც პრაქტიკულად შეუძლებელია. არ მესმის რას გულისხმობთ? თუკი ამ მოლაპარაკებაში არაფერი იყო არც საიდუმლო და არც მტრული, მაშინ რატომ უარყოფთ ამ მესამე პირის არსებობას? მით უმეტეს რომ ის მესამე კი არა, პირველი იყო. არა? ვინ იყო მესამე? თქვენ ხომ იცით? ლევან ყიფიანი. ეს არ იყო არც საიდუმლო შეხვედრა და მით უმეტეს ანტისაბჭოთა. ამას ჩვენ გავარკვევთ. რას? მე გთხოვთ, შემახვედროთ ლევან ყიფიანს. თქვენ გექნებათ მაგის შესაძლებლობა მალე. Yeah.
Пошел. Садхар Гумерто. Ერთი შენი პაპიროსი მომაწევინე. ინებ. ამოხდე. კატალი დოგ. რა რომ კატა. მე ძალიან სვერნი ვარ ამ ამბებში. სიზმრებში? სიზმრებში, დოგ. Очень сез марше ერთი კაცი მახჩობდა. დაცნობია? ალზარი. პირადად მე ორ შემთხვევაში უძნაბ თავს. თავისუფლად. საყვარელ ქალთან და გაგიკვირდებათ. ნადირობის დროს. დიახიცით. ნადირობის დროს მხოლოდ მონადირედ გრძნობ თავს. მარტო ხარ სამყაროსთან. სულ მარტო. ბეწმინდობილი. Huh.
შემდეგ წყალობს მაშინ რა საკვირველია თუ არა და Тамазен гурс ამ ღერში განთავისუფლებენ მართლა Артур Берзини Агбзандыба. Ваше я сакме. Патив Цемулма Нико Брегазен Гамуксалма. Манка наши гелодебия. Браво. Ама მე რა ვიცი ნიდერლანდს. ნახვამდის. შეძებით.
ლიტერატურ ლუდვიგოვიჩი. ამათ რომ დაშიგდეთ საკუთარ ცოლ-შვილსაც საღარ დაინდობენ. გაითრიეთ აქედან! არტურ ლუდვიგოვიჩი. ხომ იცით როგორ მიყვარხართ? და როგორ პატივსაც გცემთ? კოლეგები ვართ. გუზეხელი დაიდე და ისე მიპასუხეთ. ომისირეს ამბავი ჩვენ შორის დარჩება. მართლა ხვდებოდით ბათუმში, უცხოელებს კაპიტალიზმის რესტავრაციის მიზნით. სიმართლე მითხარით. ნიკოლაი, ნიკოლაი, თქვენ ხომ იცით? ხვდებოდით თუ არა? არ ვიცი. მე ბათუმში არ ყოფილვარ. არც მე. არ ყოფილხარ? არა. გაცრიეთ აქედან ეს ნაძირალა. გუზიანს მხოლოდ სამარე თუ გაასწორებს, არტურ. ძინავს. მიყვარხარ. ურაირია ყველაფერი. Кисни. Тамас. Эванис деда мовит. Thomas. Ჩემი ლევანი. მართლა სპარსეთშია თუ იმალავენ რამეს? დიახ, სპარსეთში ერთი მეგობარი ვნახე, იმანაც ასე მეთხრა. ერთმა დაგლოცეს შვილო. როცა გიყურებ, ასე მგონია იმას ხედავ. შენის თანამეგობარ სადი შვილის ჩემი ლევანი. რომას ქვეყანაში.
მაპატიეთ. ეროების ბრალია მაპატიეთ. სპეული მციყნა, როგორ აგებნი ეს გზაკვალი. მე მჯერა შენი, მაგრამ ული რაც მეუბნება სხვას. შენია. ყველაფერი კარგად იქნება.